რაც არის საახსოვებო საქმიანობა, ამ საქმიანობას ეწევიან ტერიტორიული საახსოვო ბიუროები, რომლებიც ძირითადად აღმასრულებლებით არიან დაკომპლექტებულები და ეს არის ჩვენი ყვარლის იუსტიციის სახლი, იცით რომ მუდმივად ვცდილობთ იუსტიციის სახელები თანამედროვეობაში იყოს არა მარტო ციფრული ტექნოლოგიების განვითარებით, არამედ მისი ვიზუალური მხარით ახდენდეს ეფექტს და ვიხარია რომ თავის დროზე აჭარის იუსტიციის სახლმაც დიდი ეფექტი მოახდინა და საკმაოდ მნიშვნელოვანია ის ერთიანი სივრცე, რასაც თავაზობს იუსტიციის სახლი. ტერიტორიულ საახსოვო ბიუროებში საახსოვო საქმიანობას აღმასრულებლები ეწევიან, სულ დღეს საქართველოს მასშტაბით 8 ტერიტორიული საახსოვო ბიურო გვაქვს. ამასთან ჩვენ გვყავს ჩვენი პოლიცია, საახსოვო პოლიცია, რითიც ძალიან ვამაყობთ. მათი ძირითადი მიზანია დაიცვან მათ წესრიგი საახსოვო წარმოების განხორციელების დროს და ყველანაირი დახმარება აღმოუჩინონ აღმასრულებლებს. ამასთან ერთად როგორც თქვი, ჩვენ გვყავს კერძო აღმასრულებლები თავიანთ საქმიანობას ახორციელებენ აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ გაცემული ლიცენზიის საფუძვლებზე საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. ტერიტორიული გამოწვევა და ყურადღებას რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოება და სერვისები მათზე მორგებული იყოს, მნიშვნელოვანია დადებითი ცნობადობა აღსრულების შესახებ და გეტყვით იმასაც, რომ საკმაოდ სერიოზულად ვუდგებით აღმასრულებლის საქმიანობის პოპულარიზაციას, რომ იყოს ეს პროფესია პოპულარული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს უკვე არაერთ უმაღლეს სასწავლებელში აღსრულების საგანი ისწავლება, აღსრულების სამართალი ისწავლება როგორც საგანი. გარდა ამისა, ბიურო თავადაც ხშირად მასპინძლობს სტუდენტებს. ჩვენ სტუდენტებს ვუტარებთ სემინარებს, ვაცნობთ აღსრულების ეროვნული ბიუროს საქმიანობას და სხვა. ამასთან ერთად შვედეთის გაერთიანებული სიდას პროექტის ფარგლებში დაინერგა პრევენციული კომუნიკაციის პროექტი. პრევენციული კომუნიკაციის პროექტი დღემდე აქტიურად მიმდინარეობს, რაც გულისხმობს სკოლის მოსწავლეებთან შეხვედრას. ეს თვითონ შვედეთის აქტუალურია ეს პროექტი და თავადაც ახორციელებენ ამას. ჩვენ ხვდებით დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს და ვუხსნით მათ ფინანსური ვალდებულებების შესახებ. ამ პროექტის ფარგლებში და ბევრი სხვა პროექტის ფარგლებში ჩვენ თანამშრომლობთ ჩვენ უცხოელ კოლეგებთან, ბატონმა პრეზიდენტმა, ბატონმა მარკმა ძალიან კარგად და დაწვრილებით და ნამდვილად საამაყო არის, რომ ესე კარგად იცნობს ჩვენ განვითარებას და ჯერ კიდევ 20 წლიდან მოყოლებული სწორად აღინიშნა რა იყო აღსრულება, როდესაც იყო ნაკლები ინფრასტრუქტურული განვითარებები, იყო შედარებით კორუფციული გარემოც და კარგია რომ ეს ყველაფერი თქვენც, ჩვენ უცხოელ კოლეგებს ჩვენთან ერთად გახსოვს, ძალიან დიდი ღვაწლია თითოეული თქვენთაგანის და მე პირადადაც მიმუშავია თქვენთან ერთად არაერთ პროექტში, ის დიდი შრომა რაც იქნა ჩადებული, ჩვენი კოლეგები არაერთ სამუშაო ვიზიტად იმყოფებოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში, ადგილზე ვართ გაცნობილი სხვადასხვა საახსოვებო სისტემებს და ამ ყველაფერმა პოვა ის, რომ დღეს აღსრულების ეროვნული ბიურო აი ეს სიამაყით წარგდება თქვენ წინაშე და საუბრობს იმ მიღწევების შესახებ, რაც დღეს გვაქვს. დღესაც აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა პროექტების ფარგლებში, მათ შორის აღსანიშნავია პარტნიორობა ღია მმართველობისთვის, OGP-ის ფარგლებში ბავშვთა უფლებებზე მუშაობა, გამოსახლება და სხვა კატეგორიებზე, სამინისტრო და აღსრულების ეროვნული ბიურო მართლმსაჯულების ეფექტური ევროპის კომისიასთან აქტიურ თანამშრომლობას ეწევა და ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პარტნიორობა, სხვა ქვეყნების სერვისები, მათთან არსებული გამოწვევების გაცნობა და სწორედ ამის შედეგია ის, რომ დღეს აღსრულების ეროვნულ ბიუროში გარდა საახსოვებო საქმიანობისა გვაქვს ბევრი სხვა სერვისებიც. აღსრულების ეროვნული ბიუროს არასაახსოვებო სერვისები არის ფაქტების კონსტატაცია, მას ზედმეტ სახელად ევროპულ სერვისაც უწოდებთ ხოლმე და გაგახსენდებათ თქვენი ღვაწლი ბევრი თქვენთაგანის, განსაკუთრებით კი ჩვენი ფრანგი კოლეგების ღვაწლი ამ სერვისის დანერგვისთვის. სრულიად ახალი საქართველოსთვის უცხო სერვისი დაინერგა და დღემდე იგი წარმატებით ფუნქციონირებს. ასევე აღნიშნავ გამარტივებულ წარმოებას, ეს სერვისი ბევრ ქვეყანაში არის, ჩვენთან შვედური მოდელის შესწავლით და შვედური მოდელის კარგად გაცნობის შემდეგ ქართულ რეალობაზე მორგებით დაინერგა ეს სერვისი, ძალიან წარმატებით ფუნქციონირებს და დღემდე მუდმივად და შემიძლია ვთქვათ, რომ გასაოცრად მზარდია სტატისტიკური მანაჩვენებელი შემოსული საქმეების შესახებ. ასევე ჩვენ გვაქვს შეფასების მომსახურება, ჩვენი შეფასების დეპარტამენტი არა მხოლოდ აღმასრულების დაკვეთით ახდენს შეფასებას, არამედ ნებისმიერ პირს შეუძლია მოგვართოს და ჩვენ მოვახდენთ
მისთვის საინტერესო ფონების შეფასებას. ჩვენი ლიცენზირებული შემფასებლები საქართველოს ყველა რეგიონში არიან. აუქციონის სერვისი რაც შეეხება, მოკლედ ვიტყვი, მე მგონი ყველა თქვენთაგანმა უკვე იცით და იცნობთ იმას, რომ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვართ, რომელიც მას ელექტრონული საახსოვებო წარმოება დანერგა. დღეს ჩვენთან აუქციონი საახსოვებო წარმოების ეტაპზე სრულიად ელექტრონიზირებულია და ვაჭრობა მიმდინარეობს ელექტრონულად. ჩვენთან ელექტრონული წარმოება, თავიდან გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს ელექტრონული საახსოვებო წარმოება, ჯერ კიდევ 2010 წელს დაინერგა ეს პროგრამა. ეს არის სისტემატიზირებული ერთობლიობა ყველა იმ საახსოვებო წარმოების და წარმოების ფარგლებში ყველა იმ მოქმედების, რასაც ერთ საქმეზე წევს აღმასრულებელი. ჩვენი საახსოვებო წარმოების პროგრამის მომხმარებლები არიან კერძო აღმასრულებლებიც და გეტყვით, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა საახსოვებო წარმოებას ნახავთ ამ პროგრამაში და ამ პროგრამით ხდება საქმის წარმოება. ასევე გვაქვს მოვალეთა რეესტრი. მოვალეთა რეესტრიც არის სისტემატიზირებული ერთობლიობა, მასში რეგისტრირებულია ყველა ის პირი, ფიზიკური თუ იურიდიული, რომლის მიმართაც მიმდინარეობს საახსოვებო წარმოება. და გარდა მარტო ამ რეგისტრაციისა და ამ ბაზის არსებობისა, მოვალეთა რეესტრს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აკისრია აღსრულებაშიც. ფაქტიურად გამორიცხავს მოვალის მხრიდან ფონების გადამავლას ან გადაფორმებას, იმიტომ რომ მასში რეგისტრირებულ პირზე ავტომატურად ვრცელდება ყადაღა და ამასთან ეხმარება აღმასრულებელს სამომავლოდ საქმის წარმოებაში. მოვალეთა რეგისტრირებული პირი ფონების დარეგისტრირების შემთხვევაში, საბანკო კომერციულ ბანკში ანგარიშის გახსნის შემთხვევაში ავტომატურად მოდის შეტყობინება და აღმასრულებელს ეძლევა საშუალება შემდგომი მოქმედებები განსაზღვროს. ელექტრონულ და იმ ციფრულ შესაძლებლობებს, რაც აქვს საახსოვებო წარმოების პროგრამას. პირველი, ნაბიჯი, ყველამ კარგად ვიცით, ბევრ საქმეში და მათ შორის ახსოვების დასაწყებადაც, ეს არის საქმის რეგისტრაცია. პირობითად ავიღოთ საპატრულო პოლიციის ჯარიმა. როდესაც ჩვენი საპატრულო პოლიციელი ახდენს პირის დაჯარიმებას, იგი მას უწევს ელექტრონულ საჯარიმო ქვითარს. ელექტრონული საჯარიმო ქვითარი აისახება საპატრულო პოლიციის ბაზაში და თუ კანონით დადგენილ ვადაში ამ ბაზამ არ მიიღო შეტყობინება გადახდის შესახებ და პირმა არ გადაიხადა ჯარიმა, ეს ჯარიმა უნდა გადმოეცეს ახსოვების ეროვნულ ბიუროს. საპატრულო პოლიციის სისტემიდან ავტომატურად ადამიანის შარივის გარეშე მითითებულ ვადაში ჯარიმის მონაცემები იგზავნება და რეგისტრირებული სახით აისახება ახსოვების ეროვნულ ბიუროში. ყველა ის პარამეტრი, რაც საჭიროა კრედიტორი, მოვალე, თანხის ოდენობა და სხვა ავტომატურად ივსება და პროგრამაში უკვე დარეგისტრირებულია ახალი საახსოვებო წარმოება. ესეთი ჯარიმები დღის განმავლობაში ასობით შემოდის ჩვენთან და ხვდებით ალბათ რამდენად დაზოგილია როგორც დროის რესურსი, ასევე ადამიანური რესურსი. საქმის რეგისტრაციის შემდგომი ნაბიჯი, ეს არის საქმის განაწილება. ჩვენთან ჩვენი ბიუროს უფროსები თავიანთი სუბიექტური შეხედულებებით არ ახდენენ საქმის განაწილებას, პროცესი სრულად ავტომატიზირებულია და პროგრამა თავად შესაბამისი ლოგიკით ახდენს საქმის განაწილებას აღმასრულებლებზე. საქმის განაწილების გაფრთხილება მოვალეს. ჩვენი სისტემა აგენერირებს ინდივიდუალურად მოვალესთან მიმართებით, საქმესთან მიმართებით გაფრთხილების ფორმას. აღმასრულებელი ქმნის ლოტს, აკეთებს მოთხოვნას ელექტრონული აუქციონის დაწყებაზე, განსაზღვრავს ვადებს აუქციონის და ამის შემდგომ უკვე პროცესი მიმდინარეობს ელექტრონულად. ხელშემწყობი პროცესი არის უფრო ავტომატიზირებული, მოკლედ რომ თქვა, მოიცავს იმას, რომ აღმასრულებელი შეძლებს საწყისად აირჩიოს საქმის წარმოებას სულს მოყობს და მიღებულ შედეგებს და პასუხს დაუბრუნებს აღმასრულებელს. ამის გარდა გამოწვევის მიერ გაცემული საახსოვებო ფურცლის შემთხვევაში და სხვა უწყებების მიერ გაცემული საახსოვებო ფურცლის შემთხვევაში. საერთაშორისო ურთიერთობა და გამოწვეული დროის. დიდი მადლობა. To make a short historical review on the first edition of the Global Code of Enforcement that has been presented by UIHJ, which had always been intention to evolve, has been built around 4 sections. There were the guiding principles on enforcement, provisional judicial officers held in Madrid in Spain, and it has been immediately recognized as a founding document. So this code can be considered as a new balance between the rights of the creditor and the protected force, or even soft
enforcement. So the participation of the debtor in the enforcement procedure is required. In this time of economic crisis gives a particular urgency to the process of reflection embarked upon by UIHA on worldwide enforcement standards. Right to enforce to both private individuals and companies. Models for national, regional, but also for international instruments, and to foster the harmonization of systems, such as the recommendation of the European Parliament on its international declarations affirm the need to promote the rule of law in all the states of the world are concerned. But cannot leave the judicial officer indifferent. He must act proactively to maintain or even strengthen his position in the justice system. Together with the judge and the lawyer, the enforcement officer is one of the three fundamental pillars, a powerful tool in the accomplishment of daily professional tasks. They can also, if we are not cautious, constitute a human factor that allows us to position ourselves in a justice system that is getting digitized at the speed of light. To be very clear, the Global Code of Digital Enforcement. The UIHA formulated in the aiming and structuring and modernizing enforcement procedures and adapting them to economic and social issues. Considering that digitization has become a global, revealed that new technologies are needed to maintain human relationships, access to the judge, and for judicial officers and enforcement agents, it constitutes an effective means of executing enforcement items. Artificial intelligence to set up automated enforcement. In addition, new goods are appearing with digitization. For instance, cryptocurrencies, which forces us to think about the tax. As designed by the UIHA, the Global Code of Digital Enforcement is not legally binding. Nevertheless, there is a reason why it's for substantive rules and issues of private international law are not ignored, and in particular regarding the applicable law are possible. E-enforcement on digital assets. The work was carried out under the aegis of representatives of this code relate to the respect for fundamental rights and the respect for the ethical principles of digital use. Non-discrimination, equity and solidarity, transparency and predictability, quality and relative. So, the second part is ordered enforcement. The competence of judicial officers or enforcement agents to identify digital assets and the place where they are accessible should be governed. The use of drones, judicial officers or enforcement agents should comply with national law regarding such use. It can